ძირითადად იყო ჩვენი ქვეყნის მფარველი, განსაკუთრებულ ძველპედაგოგი ჟამს, როდესაც ქვეყნის მტვერის ყოფნის საკითხი დგებოდა. წმინდა ნინოს საქართველოში მოგზაურობისთანავე დაწესებულია მიღწეული დღესასწაული და საქართველოში ორჯერ აღნიშნავს ამ დღესასწაულს. 6 მაისს წმინდა გიორგის აღსრულების დღეს და 23 მაისს, 23 ნოემბერს წმინდა გიორგის საწვერაველ დარბაზზე წარგვლისა და აგებოდის მისი სასწაულებრივი განკურნების დღეს. აი სწორედ ეს დღესასწაული დაუფასებია წმინდა ნინოს, რომელიც იყო წმინდა გიორგის მართლმსავი მიყოფილი მიზანშვილები და მას შემდეგ გიორგობის დღესასწაული ყველაზე დიდი ზენგით აღინიშნება საქართველოში. საქართველოში ამოხეს 73 წმინდა გიორგი ულოცავენ ერთმანეთს. ეს არის იმისი გამოხატვა, რომ წელიწადის ყველა დღეს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სოფელში, ქალაქში გიორგობის დღესასწაულს აღნიშნავდნენ. დღესაც ასე არის. დღეს უფრო მეტი დღესასწაული არის ვიდრე ადრე, წინდან. დღესაც შენდება წმინდა გიორგის სახელობის ტაძრები, ეკლესიები და მონასტრები. ხაზზე გამოისახება წმინდა დიდმოწამე გიორგი ცხენზე ამხედრებული, რომელიც შუმით ღვერეშაპს განგმირავს. ეს არის სიმბოლური დამხატულება ქრისტიანობისა წარმართობაზე, წარმართებაზე ზევისა და გამოჯვებისა. წმინდა გიორგი გამოისახება ასევე მაყვილით ხელში და შუბით ხელში, რომელიც განგმირავს ყოველგვარ ბოროტ ძალას, ბოროტ ძალებს და ზოგჯერ გამოისახება მის ხელში მეფე დიოკლეტიანე. და ეს არის იმის ნიშანი, რომ მეფე, ყველანაირი ძლიერებით სავსე მეფე, რომელსაც უნდოდა წმინდა გიორგი კვლავ წარმართობაზე დაებრუნებინა, ვერ შეძლო ეს, ვერ გააკეთა ეს და თვითონ დამარცხდა აი ამ ბრძოლაში. წმინდა გიორგიმ გაიმარჯვა და ის გახდა წმინდა მთავარმოწამე, ზეცური მოწამეების მთავარი მოწამე. ეს სახელი განსაკუთრებით უყვართ ყველგან და მით უმეტეს საქართველოში და ამის ნიშნად, როდესაც ბავშვი იბადება, ბიჭი, მას გიორგის ახდენენ. ზაფხულობის დროს წმინდა გიორგის სახელით ნაფთავენ. ეს არის იმის ნიშანი, რომ ოჯახს, მშობლებს ჯერათ, რომ წმინდა დიდმოწამე გიორგი იქნება მათი ბავშვის მფარველი, დაიფარავს ყოველგვარი ბოროტი ძალისაგან და მოუხმებელი ცოდებისაგან და ჭეშმარიტ ქრისტიანად გაიზრდება. და საქართველოში ბევრი ეგ მონასტრები არის ისეთი, რომელიც წმინდა გიორგის გიორგობის დღესასწაულს უკავშირდება. შავნაბადაზე არის მონასტერი, რომელსაც შავნაბადას წმინდა გიორგის მონასტერს უწოდებენ. და ესეც არის ერთ-ერთ ისტორიულ მოვლენასთან დაკავშირებული. როდესაც ერთ ბრძოლაში ორი მტერი კვლავ შემოესილა საქართველოს და მცირერიცხოვანი ქართველი მხედრობა შეებრძოლა მათ, როდესაც გაუჭირდათ ამ მცირერიცხოვან მეომრებს, ამ დროს მათ მოევლინათ მფარველად წმინდა დიდმოწამე გიორგი, ცხენოსანი მეომარი, რომელსაც შავი ნაბადი ჰქონდა ფრებზე გამოსხმული. ის დღე შეებრძოლა მოუხმო მტერს და. ეს ბრძოლა დიდი გამარჯვებით ძლევით დასრულდა. როდესაც მოიკითხეს წმინდა ეს გიორგი სახელგანაცხადებული შალვა მდიამინაომარი, რომელიც მე გემსრულოდა მისთვის მადლობა ეთქვა და პატივი ეცა და ტაძარში მართლა კი წმინდა გიორგის ხატის ქვეშ გაუჩინდა და ეს საზღვრებიდან თხოვნელები მხედარი. და მონასტერს აერქვა შავნაბადა წმინდა გიორგი აი ამ დიდი სასწაულის აღსანიშნავად. გიორგობის დღესასწაულს, როდესაც ჩვენ აღვნიშნავთ, უნდა გავიხსენოთ პატრიარქის ერთ-ერთი ქადაგება, სადაც ის ბრძანებს, რომ წმინდა გიორგი არის სიმბოლური გამოხატულება ქრისტიანის მებრძოლი სულისა. ანუ მებრძოლი სული უნდა ქონდეს ყველას, ვინც თავისთავად ქრისტიანს უწოდებს. ამის გარეშე ქრისტიანი გამარჯვდება და მას ბოროტი მოერევა. ამაში იგულისხმება ის, რომ ბევრი განსაცდელი არსებობს ამ ცხოვრებაში. ადამიანს ყოველთვის არ უხდის, ბევრჯერ უჭირს, მაგრამ თუ აი ამ დროს ის მთის იმედს სასურვებლად დაკარგავს, აუცილებლად სასწორ კეთებაში ჩავარდება და ის სულიერად დაეცემა. ეს არის უკვე ქრისტიანის დაღუპვა და ეს არ უნდა მოხდეს. წმინდა გიორგიმ გაიმარჯვა იმის გამო, რომ მან შეინარჩუნა მთის წვერა და დიდი სიყვარული. აი ეს ორი რამ გუშინაც ვახსენეთ, რაც უნდა ქონდეს ახასიათებდნენ თითოეულ მხედრას. მთის დიდი წვენა და მთის დიდი სიყვარული. ეს აი ამ ორი რამით უძლეველი იქნება ყველა, ვინც თავის თავს მორწმუნედ მიიჩნევს და ამასაც უნდა სულის ქონება და გადარჩენა. დღევანდელ ცხოვრებაზე უფრო რთული არის, ვიდრე ეს იყო წმინდა გიორგის დროს. იმ დროს ქრისტიანებს ფიზიკურად დევნიდნენ, ატამებდნენ და კლავდნენ. და დღეს ამას არავინ არ აკეთებს ხილულად, მაგრამ დღეს სულიერად უჭირს მორწმუნე ქრისტიანს. დღევანდელი ცხოვრებას უფრო ბევრი პრობლემები გვაქვს და ამიტომ ყველას პანთებს, რომ იყოს ყურადღები და იყოს ღვთის წვენაზე, ღვთის სასურვების იმედზე. ამაში ვგულისხმობ იმას, რომ ქრისტიანული ცხოვრება დღეს ბევრს აღარ მიაჩნია საჭიროდ. თითქოს დღეს დღევანდელ ცხოვრებაში ყველაფერი დაშვებული უნდა იყოს თანამედროვე ადამიანისთვის და თითქოს ეს ჩვეულებრივი ცხოვრების ნორმად ითვლება. მაგრამ ქრისტიანობა იყო, არის და იქნება იმ ცხოვრების წესი, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა დღემდე მოიტანეს. და როგორც აი პატრიარქის საავადმყოფო ეპისტოლეებისაც აქვს წაკითხული. კარგად ამბობს ჩვენი უწმინდესი პატრიარქი, რომ ქართველობა და ქართული სული დღემდე მოიტანა, გადაარჩინა სწორედ ქრისტიანობამ და ჩვენმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ. ამას ვერ უარყოფს ვერავინ და ვინც უარყოფს ამას და ხელს კრავს ეკლესიას და ჩვენს სარწმუნოებას, ის უკვე აღარ არის ქართული ცნობიერების ადამიანი და მისთვის უკვე სულ ერთი ხდება ამ სხვა. როგორ იცხოვრებს, სად იცხოვრებს და რას გააკეთებს. დღეს არის გიორგობა, ჩვენ კიდევ ერთხელ განვადიდეთ უფალი და მადლობა შევწირეთ ღმერთს, რომელმაც მოგვცა ჩვენ წმინდა დიდმოწამე, ძლევაშემოსილი და საკომელი მოქმედი გიორგი. წმინდა გიორგის ბევრი ხატი არსებობს და კიდევ ბევრი ხატი. გაიწვია და შეიკითხა კონტროლ სვეფჭი. ერთ-ერთი ხატია ჩვენ ტაძარში მობრძანდა ხატი, რომელსაც ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგი ეწოდება. ნუ მასში გამოსახული წმინდა გიორგი ჩუბითა პირას ლახვას ბოროტების სახით წარმოდგენილი მერას, მერის სახით არის წარმოდგენილი და განსაკუთრებულ ბოროტებას და ცვიერებას განასახიერებს მის მიერ განთქმული ეს ცხოველი. ეს ხატი ადრეც იყო ჩვენ ტაძარში დაბრძანებული, გასწორთ, და აი გიორგობის დღესასწაულზე მობრძანდა და 22 მაისამდე იქნება ჩვენ ტაძარში დაბრძანებული. და ალბომიდან მეოთხე კვირას არის ამ ხატის დღესასწაული. და უკვე არსებობს ამ ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატის დაუჯდომელი, საღებაველი. სანამ იქნება ჩვენ ტაძარში დაბრძანებული, აქ დაიღება შანდალი და დავდებთ ამ ხატის დაუჯდომელ საღებაველის მოწვევს და ვისაც სურვილი ექნება შეუძლია მობრძანდეს ყოველდღიურად და ხატის წინაშე წაიკითხოს, აღამიტნოს ეს დაუჯდომელის ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის დაუჯდომელი ლოცვა. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს და ჩვენ ტაძარში ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის წმინდა ხატის მობრძანებას და შევთხოვთ უფალს და წმინდა დიდმოწამეს გიორგის, რომ ამ წმინდა ხატის მადლითა და ძალით დაიტყუოს ბოროტისა და გაიძელოს ყოველგვარი არაწმინდება და დაინახოს ჩვენი ეკლესიის ნევნი და გაძლიერდეს ეკლესიულ ცხოვრებასა და საზოგადოებაში. გიორგობის დღესასწაულის შემდეგ კვირას მოდის მერე საცხობე დედათა კვირა და არის წმინდა დიდი მეფის კეთილმორწმუნე მეფე თამარის ხსენების დღე. ჩვენ აღვნიშნავთ ამ დღესასწაულს და კიდევ ერთხელ განვადიდებთ უფალს, რომელმაც ჩვენ ეკლესიას მოანიჭა წმინდა მეფეები და მათ შორის ჩვენი πιο უდიდესი წმინდანი დიდი მეფე თამარი, რომლის დროსაც ქართველობა ქართველობდა და ყველგან განიძილებოდა ჩვენი მტერის სახვილი. ყველას გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს, განსაკუთრებით თქვათ, სახელად გიორგი ეწოდება და ყველა თქვენგანის მფარველი წმინდანის დღესასწაული არის დღეს. ყველას შეგეწვიოთ წმინდა დიდმოწამე ზევაშემოსილი და საკვირველთმოქმედი გიორგი და ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატმა დალოცოს ყველა, ვინც დღეს გიორგობას დღესასწაულობს. გამაგიორგობას დაბარტო და ამ დღესასწაულის მატით ღმერთმა მშვიდობა, სიკეთე, ბედნიერება, ერთიანობა მოიტანოს სრულიად საქართველოში. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა..